და მოგესალმებით მეგობრებო და გიბრუნდათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ eFoot Mobile-ის ვიდეოს, რა თქმა უნდა, და დღეს გადავიღებთ My League-ის ვიდეოს, ვეთამაშებით West Ham-ს და ვნახოთ თუ მოვუგებთ top player-ზე. აქვე გეტყვით, რომ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დავაგდე ეწოდი გაჭედა მეგობრებო, ბოდიში, ვაგრძელებთ ვიდეოს. დავაგდე ვიეირა, როგორც ხედავთ, ლეგენდა საფრანგეთის 104-იანი ვიეირა და დავიწყეთ თამაში top player-ზე. იმედია გავხევთ West Ham-საც. ჯგუფში მხოლოდ ერთი წაგება მაქვს, მეტი არ მაქვს. და დანარჩენი მოგება. დავიწყეთ. კარგი. ჯერჯერობით იმათია ბურთი, აგორავებენ. კოპალ საღო, მესი, ლამინ იამალი, შემდეგ ვინისიუს ჯუნიორი, მესი, დარტყმა ლიონელ მესის. კუთხური, კარგი. მოდი, მიდი, აქეთ გავუგოროთ. აუ, სად გავაკეთე, მაგრამ ვინისიუსი დარტყმა. ცუდი იყო რაღაც, არ უნდა მექნა, არა, უნდა მექნა, მაგრამ ცოტა შემომეტრიალა და სხვანაირად უნდა დამეკრა, ხო რა. რამის შეცდომა გააკეთეს და ბენეტოს რამის გოლი აჩუქეს. მეკარის შეცდომა ჩვენია კოულ პალმერი, ლამინე იამალი, კარგია იყო. ლამინე იამალი, ვიეირა, ლეო მესი და დაკარგა მესიმ. არა უშავს. კოულ პალმერი. ცუდი პასი ძალიან. აუ, ძალიან ცუდად მოდიან შეტევაზე. მიდი. კარგი არის ვან დაიკი. გაარტყა შემდეგ მცველს. აუ, კი რა, ჩვენია. ქრისტეს ამბიერდი კარში. აუ, რატომ იჭედავს, კაი რა. ესე თამაშ აზრი არა აქვს მეგობრებო, ძალიან ჭედავს. აუ, ვინისიუსმა რა გააკეთა, კაი რა და შეტევაზე მოდიან ძალიან ცუდად. კარგი იყო მცველი. კოულ პალმერს გადატანა, მაგრამ არავინ, კაი, იქ აქ ხელში რატო იღებს, ერთ გამაგებინეთ. კარგი, პედრი. აყირავე ძმა პედრი და ჯარიმა არ არისო. ვიეირა, ლეო მესი, ვინისიუს ჯუნიორი, კარგი გათამაშება. ეს ვინისიუსი ვინაა რა? კვარათი ცვლი, არ მაინტერესებს რა, კიდე რამეს თუ იწვევს. ვიეირა დამიბლოკეს. კიმიხი, ლამინ იამალი. მცველს გაარტყა ბურთი. არა! კარგი არის კიმიხი. მიდი იამალ, მიდი დაეწი. არა! კარგია ჩვენია. ლამინ იამალი ბენეტოზე პასი, აი ძალიან ცუდ პასებს აკეთებენ ჩემი ფეხბურთელები და სადამ მიმთავრე ჩემ. კარგი, გავაგრძელოთ ახლა მეორე ტაიმი ჩავერთოთ. პირველი ტაიმი მორჩა და იმედია მეორე ტაიმს მაინც მოვიგებ. კიმიხი, ლამინ იამალი, კოულ პალმერი, ლეო მესი დარტყმა და კუთხური.. კარგი. კიმიხი კარგი არის ძალიან. ვიეირა, კოლ პალმერი, ძალიან კარგი პასი ბენეტო! შეაგორებს საჯარიმოში, შეაგორებს კარში და ეგ არის დავწინაურდით 1-0 ბენეტო გოლის ავტორი. The goal scorer after 55 minutes is number 7, Bebeto. აბა რა. რა თქმა უნდა დაცვაში ხა. რომ მოვიგო. კარგი არის ვიეირა, მაგრამ ძალიან ცუდ პასს აკეთებს. არა! ლამინ იამალი. ლეო მესიზე ყველაზე ცუდი პასი იყო ეს. ჩაჭერი მიდი, არა, რო ჩაეჭე გოლი იყო ალბათ. Was 72,306. მიდი პედრი, მიდი წავართვი. წავართვი. არა. მიდი იამალ, საღოლ, ლამინ იამალი, მაგრამ ვერ დაარტყა. რა ჯარიმა ძმა? რა ჯარიმა ბურთს გავარტყი ჯერ, ე დებილი. Substitution on the field, number 11. Coming on to replace him is number 9, Antonio. დაარტყი. კარგი, ეხა შო, ეხა დაგერხათ, ე კარგია. არა! გადავრჩით! სად გადავრჩით დაინახეთ? ნახეთ გამეორებით სად გადავრჩით. წავიდა, მიდით, მიდით. ძალიან არ მომწონს, სულ შეტევა აქვთ. კარგი არის ვიეირა, პედრი, ლამინ იამალზე. აი, რატო აკეთებს ესეთ პასს რა? მიდი ვიეირა, საღოლ. ე კაი რა. ო მიდი, საღოლ! ლამინ იამალი, პედრი, გათამაშება, ვინისიუსი, დარტყმა! აი რატო დავარტყე აქედან არ ვიცი, მაგრამ Number 57. Coming on the field is number 33. გაალაიქეთ მეგობრებო და გამოიწერეთ არხი და როცა მეგობრებო სიჯი ჩამოვა, აუცილებლად რაც ქონდა დაგეგმილი 50 გამომწერზე, იმას შევასრულებ, რადგან 50 გამომწერი ვართ და ყველას დიდი მადლობა ამისთვის. 50 გამომწერი ვართ. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, აი ძალიან. და როცა ხო სიჯი ჩამოვა ბათუმიდან, ვიდეოებს მეგობრებო ვერდებს ბათუმში როა ცოტა ტელეფონისა კამერა დარჩა და ხო და როცა ჩამოვა სიჯი და როცა ერთად ვიქნებით აუცილებლად ეგრევე, მაშინ ისა გადავიღებთ რა უნდა შემესრულებინა 50 გამომწერზე და ვინის ეს დებილი ხო არა რა აკეთა? There will be 5 minutes added time. ხუთი წუთი და აი ეს რა გააკეთა პროსტა გავაფრენ ეხა. აი რა მუხლით აიგდო რა გააკეთა ვაფშე ვერაფერი ვერ გავიგე. არა! ო, სეივი! გადაგდება, გადააგდეთ ვაფშე. კარგი დარტყმა, კი, ჩაწოდება უნდა მეთქვა, მაგრამ კარში გაარტყა ტიპმა. კარგია, მოვიგეთ. და ეგ არის ვესტ ჰემიც გავანადგურეთ, მეგობრებო, აქვე გეტყვით, დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი, გემშვიდობებით, ნახვამდის.